გამარჯობათ. თქვენ ყველას მოგისმენიათ ისლამის მიმდევრების ეს შეძახილი, ალაჰ აკბარ. მათი განმარტებით ეს ნიშნავს დიდება უზენაესს. ერთი სასულიერო პირი ეკლესიაში ამბობდა ამას და ფიქრობდა, რომ ამით ქრისტეს ადიდებს. ჩვენი უზენაესი ქრისტე, მათი უზენაესი. თითქოს ეს ერთი და იგივეა. ეს ესე არ არის. ყოველი რელიგიის უკან დგანან სულები, ან სული, რომელმაც ეს ჩამოაყალიბა, გადმოსცა ადამიანებს და აქტიურად მოქმედებს ამ ადამიანებში. ბუდიზმის უკან დგას სული, რომელმაც ეს ჩამოაყალიბა. სინტოიზმის უკან, ეს არის იაპონიის რელიგია, დგას სული, რომელმაც ეს ჩამოაყალიბა. ის არის მათი უზენაესი. სხვათა შორის ინტერნეტში შეგიძლიათ მოძებნოთ იაპონიის ერთ-ერთი ქარის ღმერთია, ფუჯინი ქვია, როგორ გამოიყურება ეს სული. ჩვენი უზენაესი სხვა არის, მათი უზენაესი სხვა არის. ვისაც სასუფეველი გინდათ, ვისაც სამება ღმერთთან ურთიერთობა გინდათ, იცოდეთ, ჩვენი უზენაესი სხვა არის, მათი სხვა არის. ეს არაურიოთ ხოლმე. ღმერთმა გაგახაროთ.